მამობის განცდა რო გავიგე, მამა რო გავხდი. მე მივხვდი კიდევ უფრო მომენატრა მამაჩემი მე რა. მამაჩემი გავიცანი, სადაც 15-16 წელს რო გავხდი, როდესაც მაგის დღიურები ვიპოვე. ერთი აბზაცია ესეთი, რომ ჩვენ ოჯახში შემოვიდა ახალი წევრი თომა. ალბათ რა ვიცი, 3 დღის ვიქნებოდია 5 დღის, იმიტომ რომ ძალიან მალევე გარდაიცვალა რა, 40 დღეში გარდაიცვალა რა. ეს არის რა კეთილი იყო შვილო შენი მომგზავრება სამყაროში, რაღაცა ესეთი წერილია და ამას ვიპოვი. მამაჩემი იყო ყველაზე დიდებული ადამიანი, თუ ვინმე შეიძლება ყოფილიყო სამყაროში, ესე ზრდიდა დედაჩემი რა. ასე რომ მე შევიდა თქვა, რომ მამაჩემს ვიცნობ ძალიან კარგად. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ადრეულ ასაკში დავკარგე და არ მახსოვს. თქვენ როგორ იყავით თქვენ თინეიჯერ შვილებთან როგორ ურთიერთობა გქონდათ? ვეუბნებოდი, რომ რაც არ უნდა მოხდეს, თქვენ გვერდზე მიგულეთ, ვეუბნებოდი, რაც არ უნდა იყოს, თქვენ გვერდზე ვარ. როგორი სამყაროც არ უნდა იყოს, რა ვიცი, თქვენს გარშემო, იცოდეთ, რომ მე ვარ თქვენს გვერდით, ჩემი შვილები დიდები არიან. ერკლი არის 26 წლის, ახო არის 24-ის. სანდრო აბიტურიენტია 17-ის არის, მაგრამ არც ერთ დღეზე არ მიფიქრია, რომ ესენი დიდები არიან და ჩვენ უნდა შევხვდეთ ჩვენს გარშემო, აი მაგას რითიც დავიწყე, ეს მრავალფეროვნებაა, ეს რაღაცა სიყვარული, რაღაცნაირად ჩვენ გარშემო ჩვენ თუ არ შევქმნით, ხო, აღმოჩნდებით ამ რაღაც აი საყოველთაო სიძულვილში. დღეს არის ძალიან შავთეთრი სამყარო და ჩვენ შვილებს უნდა ვასწავლოთ, რომ ფერები დაინახონ, ფერები აღიქონ. მამა ხარ და გეშინია რომ რაღაცა ხო ხდები, რაღაცა ცხოვრებაში რაღაც არ გაუჭირდეთ, რაღაცა პრობლემები არ გქონდეთ მერე. ბედნიერებას ხო ფორმულა არა აქვს, ხო? ის იმით იღებს ბედნიერებას და აი ჩვენი შვილები თუ არიან ბედნიერები, ვიცით ბედნიერების საშუალება. უნდა დავარიგოთ, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით, უნდა ველაპარაკოთ, უნდა უთხრათ, ჩვენი აზრი უნდა უთხრათ, მაგრამ მათი აზრის პატივისცემა უნდა ვიცოდეთ პირველ რიგში. აი მე მაგალითად სულ იმის განცდა იმ შიში მაქვს, რომ ჩემ შვილებთან რაღაცა საკმარის დროს არ ვატარებ. სულ აქ იმის განცდა, რომ ჩემ შვილებს საკმარის დროს ვერ ვუთმო. მიუხედავად იმისა, რომ დიდები არიან, სულ აქ იმის რაღაცა თითქოს ნანობ რაღაცა სადღაც ხო არ დავიგვიანე, რაღაცაში ხო არ გამოუტოვე რაღაც ჩემ შვილებთან. რა ვიცი, მაქვს სულ ესეთი რაღაცა განცდები, თუმცა ჩემი შვილები მეუბნებიან, რომ ცუდი მამა არა ვარ. ბატონ თომასავს ნათქვამი კიდე გავიმეორებ. დედაჩემი იყო სიყვარულსავსი ადამიანი, მას სწავლა ოპტიმიზმი და ადამიანების სიყვარული. გულწრფელად ამბობ, ძალიან კარგი გადაცემა გამოვიდა ეს კონკრეტულად. უკვე იცი. უკვე ვიცი. კი.